აი შეხედეთ, ეს ბოთეს, ეს მოღალატ, ეს დეგენერატი. იცით რა მითხრა? ფეხბურთის საყურებლად მივდივარო. ისიც კი არ ახსოვს ტოტალიზატორში ბოლოს რომ მოიგო, ვისი შეფსებული ბილეთი იყო. აი მე. ხა ეს მასწავლის ჩემპიონთა ლიგის განრიგს. შეკარი კაცო. აი ზუსტად 4ჯერ დაგადეკი ვიღაც ქალთან ერთად აი ამ კაფეში. წაიყვანე რა სადმე სხვაგან. დაილია კაფეები. დედა ჩემი მაინც არ მუშაობდეს მზარეულად, მაგრამ ნისის პონტია და ხო არ გამაზავს, ხა ფეხებზე არ კიდია. აი მე ხარდ. აი უნდა მივიდა და ძალიან მაინტერესებს. აი ამაზეც თუ მეტყვის, გაიცანი ჩემი მეგობარი შოთაო. ისე წინა კი გავდა შოთას ძალიან. თქვენზე 500 ლარია. 500 ლარი ორყავაში რა. 500 ლარი ორყავაში რა, ბავშვი. აა ბატონო, სარესხის მანქანაა გაფუჭებული და რო რამე ერთი კითხეთ ამ ქალ ბატონს, თუ გაგირეცხავთ ტანისამოს დეგენერატი.